დღევანდელი გადაცემის სტუმარი კახა ჩავლეშვილია, ადვოკატი, იურისტი. მოგესალმებით ბატონო კახა და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ალბათ ხვდებით, რომ ჩვენი სასაუბრო თემა მიმდინარე მოვლენებია და ბოლო საკითხი, რომელიც ხელისუფლებამ აქციის მონაწილეების საპირწონედ მიიღო, ეს არის გამკაცრებული კანონები, რეგულაციები. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორც სპეციალისტი, როგორც იურისტი, სამართლის სახელით მიღებული კანონები რამდენად სამართლიანია იმ თვალსაზრისით და რამდენად არღვევს იმ პრინციპებს, რომელიც კონსტიტუციით გვაქვს გარანტირებული სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. ჩვენ გასული წლის ნოემბრის თვიდან აქციების პარალელურად მიმდინარეობს ასევე მეორე პროცესი, რასაც შეიძლება დავარქვათ, რომ კანონმდებლობის რადიკალურსაც შეცვლას, ანუ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით, ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, ასევე პოლიტიკურ უფლებებთან დაკავშირებით არსებული მოქმედი კანონმდებლობის ძირეულ, ასე ვთქვათ, ცვლილებებს რა, რომლებიც ძალიან ამძიმებს, მე ვიტყვი, და ძალიან ასე ვთქვათ, ხელს უშლის ადამიანს მშვიდობიანად გამოხატოს თავისი ნება, იმიტომ რომ არსებობს სხვადასხვა საშუალებები, რომ ადამიანმა ხმა მიაწვინოს ხელისუფლებას მშვიდობიანად და ეს მნიშვნელოვნად იკვეცება რა, მნიშვნელოვნად ხდება ამის შეკვეცა, ასევე როცა ნებისმიერი მოქმედება შენი მხრიდან შეიძლება აღქმული იქნეს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევად ან სისხლის სამართლის დანაშაულად, უბრალოდ ასე გამოდის, რომ ეს ფსიქოლოგიურად ზემოქმედებაც არის ადამიანზე და ეს თან უნდა აღინიშნოს, რომ ცოცხალი პროცესია ეს, როგორც ერთი მხრიდან საპროტესტო აქციები და ასევე მეორე მხრიდან პარალელურად მიმდინარე საკანონმდებლო ცვლილებები, მაგალითად შეკრებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონში დეკემბერში, გასული წლის დეკემბერში შევიდა ცვლილება 20 დღის შემდეგ იმავე კანონში ისევე დადგა ცვლილების შეტანის საკითხი და ეს პაკეტი, რომელიც ამ ცვლილებებს მოიცავს. იგივე მაგალითად ადამიანის დაპატიმრება ადმინისტრაციული წესით, როცა 20 დღე იყო და ახლა 60 დღეა, იგივე რუსეთში 20 დღეა. რამდენად ხო, ეს 15 დღე იყო და 60 დღე გახდა. ეს სხვათა შორის რაღაც განსაკუთრებულ მუხლებს შეეხო. ეს 60 დღე. ან სტრატეგიულ ობიექტად მიჩნევა მაგალითად ნებისმიერი რაღაცა გარკვეული მუხლები იქნა გამოყოფილი და ასევე დაემატა ამას გარკვეული მუხლები, რომელებიც ძირეულ ცვლილება განიცადა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში. და სხვათა შორის, აი ნებისმიერ ახლაც მაგალითად პარლამენტის ვებგვერდზე დევს ცვლილებების პაკეტი, ნებისმიერ კანონს მოგეხსენება თქვენ თან ახლავს განმარტებითი ბარათი და იქ მაგალითად ადმინისტრაციული სამართალდარღვევის კოდექსის მუხლების დამძიმებას და ახალი მუხლების შემოღების ერთ-ერთ საფუძვლად მითითებულია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს ერთ-ერთი გადაწყვეტილება. ნუ ახლა მე იქ აი ეს რაღაც გარკვეული ავარია შეიძლება დააკვამა, შეჯახება რაღაც ჩემი აზრით თუ ვითვალისწინებთ ჩვენ ადამიანის ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებს და თუ ვითვალისწინებთ ევროპულ გამოცდილებას ამასთან დაკავშირებით და იქაური მარეგულირებლები თუ რაღაც ჩვენ გადმოგვაქვს, მაშინ იქ ძალიან ბევრი რამეა გასათვალისწინებელი რა. მთავრობამ არასდროს არ უნდა შეეცადოს, რომ ხალხთან მისი პრობლემა, მისი კომუნიკაციის პრობლემა გადაწყვიტოს საკანონმდებლო ცვლილებებით, ანუ იმ ბერკეტით, რომელიც მის ხელშია, იმ ბერკეტით, რომელიც ადამიანს ლეგალურად, თავისუფლად საშუალებას აძლევს თავისი აზრი გამოხატოს და ზეწოლა მოახდინოს ხელისუფლებაზე. ანუ ჩვენ რას ვაკეთებთ ამით, როდესაც ადამიანი პროტესტს გამოთქვამს, ჩვენ ლეგალურად ვცდილობთ რაღაც შეიძლება ამას ერთგვარი იძულებაც დავარქვათ, რომ ხელისუფლებას
რაღაცაზე დავაფიქროთ, ხელისუფლებას რაღაცა გადავახედინოთ, ხელისუფლებამ რაღაცაზე იმსჯელოს. აქ საუბარი არა იმაზე რომ რაღაც ვინმეს უშლიდეთ ხელს, მაგრამ სტრატეგიული ობიექტები. ეს არის აღქმული რაღაც ამცვლილებებით ვიღაცისთვის ნერვების მოშლად, ასე ვთქვათ, ვიღაცის შეწუხებას, ვიღაცისთვის თავისი საქმიანობისთვის ხელის შეშლად. ანუ აი რამდენად კომიკურ სიტუაციაში ჩავარდა იგივე ხელისუფლება გუშინ, როცა ადამიანები ადმინისტრაციული წესით დაპატიმრებულები გამოუშვეს და 5 წუთში შეაბრუნეს საპატიმროში, რამდენად აღიქმება ეს და ანუ რამდენად არის დაშინება და რამდენად დაშინდება ხალხი, ეს უფრო მაინტერესებს თქვენგან ამის შეფასება. მე მგონი რომ საზოგადოების განწყობა არის ცალსახად ამოცემულ შემთხვევაში საზოგადოების განწყობა არის ძირეული ცვლილებებისკენ საზოგადოების განწყობა არის ქვეყნის დასავლური ინტეგრაციისკენ. მე აქ ვსაუბრობ რა კატეგორიის ადამიანებზე სიტყვების მიერ ქვეყანაში ნებისმიერ საზოგადოებაში არის პოლიტიკურად აქტიური მასა, რომელსაც რაღაც განსაკუთრებული ინტერესი აქვს ქვეყნის მომავლისათვის. ქვეყნის მომავლისადმი განსაკუთრებული ინტერესის მქონე ადამიანების ალბათ 90%, შეიძლება ალბათ უფრო მეტიც და არის დღეს ასე ვთქვათ საპროტესტო ნოტაზე, მათი განწყობა არის შეურიგებელი ხელისუფლების მიმართ და ცვლილებების მოვლოდინე და ჩვენ არ უნდა დავაყენოთ საფრთხე არ უნდა შევქმნათ რომ შვიდობიანი პროტესტის შეზღუდვამ პროცესები გადაიყვანოს უფრო მძიმე ფაზაში და საშინელება არის, როდესაც ადამიანს უსუსურობის განცდა ემოქრება, ასე ვთქვათ, უსუსურობის განცდა ეუფლება, როდესაც ადამიანი ვერაფერს ვერ ახერხებს, ვერაფერს ვერ აკეთებს, ანუ ადამიანის ჯგუფზეა საუბარი. უნდა კონდეს პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, ალბათ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ესკალაციისგან არ წავიდეს სიტუაცია. რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გაკეთდეს ხელისუფლებამ, ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ ესკალაცია არ მოხდეს. პირველ რიგში აუცილებლად უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ პროცესი არის ცოცხალი, პროცესი ვითარდება, პროცესი არის მიმდინარე და სიტუაცია უკიდურესად იძაბება. მე ანუ არ უნდა იქნეს აღქმული ხალხის საკმაოდ დიდი რაოდენობის მოთხოვნაზე დათანხმება რაღაც ტრაგედია და უკან დახევად. ხელისუფლებამ ყოველთვის უკან უნდა დაიხიოს, როცა ხალხი რაღაცას ითხოვს. იმიტომ რომ თქვენს და ვინმე სახელმწიფო არ ეგონოს მარტო ხელისუფლება. თქვენი მოსაზრებით დაიხევს თუ არა უკან იმ ფონზე, როცა საპროტესტო ტალღა შიგნით გარეთ იზოლაციაზე. ამის ნიშნები სამწუხაროდ არ ჩანს. ამის ნიშნები სამწუხაროდ არ ჩანს, თუმცა უნდა ვიმედოვნოთ იმაზე, რომ საღი გონებით გადაწყდება ეს საკითხი საბოლოოდ და რაღაცა ფორმის კონსენსუსში შედგება, რაღაცა დათმობა იმის მაგივრად, რომ რაღაცა დაეთმო ხელისუფლებას ასეთ კრიზისში და რაღაც ნაბიჯი გადაედგა, რომ რაღაც ფორმალურად მაინც ეზრუნა პატიმრებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ამაღლებელთან დაკავშირებით და ვისარგებლოს კიდევ უფრო ამძიმებს, ანუ გამოუცხადებთ. დაახლოებით ეს რა შეგვიძლია, იცით, შევადაროთ, აი ჟარგონს ვიხარ, ზადნის არ აძლევს, ანუ უკან არიხევს ეს სამწუხაროდ ეს კრიმინალური მენტალობა და საჯარო მოხელის მენტალობა ცოტა გარკვეულის გასებაში არის და ეს უკან დახევა, ანუ რაღაცაზე იმის თქვა, რომ თქვა შემეშალა, ანუ კი არ შემეშალა, მაგრამ ასე ვთვლიდი, მაგრამ ახლა ჯობია უკან დავიხიო, ანუ რაღაცის აღიარებაზეა საუბარი, ხო, როცა მართლმადიდებლურ ქვეყანაში, როცა ქრისტიანულ ქვეყანაში სირცხვილად ითვლება საკუთარი შეცდომის აღიარება, სირცხვილად ითვლება თუნდაც რაღაცის დათმობა ადამიანების, რომელიც აბსოლუტურად სამართლიანად ითხოვს, ეს ადამიანები კონსტიტუციის ფარგლებში გამოვიდა და მოითხოვა, ხო, კონსტიტუციის ფარგლებში რაც ეწერა კონსტიტუციაში,
იმის დასაცავად გამოვიდნენ და იმის დაცვა ითხოვენ, ხო? ფაქტია, რომ დავინახეთ ამ შეზღუდვებითაც არ შინდება საზოგადოება. თქვენ როგორ ფიქრობთ, სანამდე გავა, თქვათ, ფანტაზიები ჩვენი სერიოზული განსხვავება ჩვენი საზოგადოების მენტალობასა და იგივე თუნდაც რუსულ ან ბელარუსული საზოგადოების მენტალობას შორის რა. ეს არის იმდენად რადიკალური განსხვავება, რომ იგივე მეთოდებით მიდგომა ჩვენს საზოგადოებასთან კარგს არაფერს არ მოგვიტანს. აქ არ შეიძლება ვინმე მიფიქროს ხალხზე გამარჯვებაზე. მე არ უნდა ვიფიქრო, რომ თქვენ დაგამარცხოთ, ანუ თქვენ გაგანადგუროთ და გავიმარჯვოთ თქვენზე. ჩვენ ერთად უნდა ვიცხოვროთ, გამიგეთ, ჩვენ უნდა შევძლოთ შეთანხმება, თანაცხოვრება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეიძლება განსხვავებული აზრები გქონდეს ერთმანეთზე, მაგრამ როგორ შეიძლება თუნდაც 100 კაცი, 1000 კაცი, 100,000 კაცი რაღაცას ითხოვდეს და ეს ჩაითვალოს როგორც არაფრის თქვენად, ეს ჩაითვალოს ისე რომ ვითომაც არც არსებობს ეს ხალხი ამ ქვეყანაზე და ვიფიქროთ იმაზე, რომ როგორ გავყაროთ ეს ხალხი სახში და არა იმაზე, რა სიტყავს ეს ხალხი და რა გთხოვს და რა უნდა. მე ყველაზე უფრო ცუდი რაცა ეს თვითონ საზოგადოების დაპირისპირება ერთმანეთში, ეს უფსკულის გაღრმავება ადამიანებს შორის, ეს რაღაცა გადაკიდება ადამიანებზე არის ეს არავის არაფერს კარგს არ მოუტანს. საბოლოო ჯამში ყველაფერი შეიცვლება. ყველა არ არსებობს საბჭოთა კავშირი დაიშალა. საბჭოთა კავშირს ყავდა წყალქვეშა ნავები, ბირთვული იარაღი და 2 მილიონი ჯარისკაცი. ბოლოს დაადგა ეს საკითხი, ხო? ცვლილების საკითხი დადგა და ცვლილება მოხდა. ამას ვერავინ ვერ გააჩერებს. თქვენ აი რამდენ ხნიან პროცესში ვართ შესული? ყველა ამბობს რომ გრძელვადიანი პროცესია. მაინც პროგნოზირება თუ შეიძლება, როდის შეიძლება, რომ ერთი რამ მინდა თქვა, რომ ხალხის ქცევის პროგნოზირება პრაქტიკულად შეუძლებელია. თქვენ თუ დააკვირდით ის რომ არჩევნების გაყალბდა ხალხს ამაზე მაინდამაინც დიდი რეაგირება არ ქონია. ხალხის რეაქცია გამოიწვია, ეს რეაქცია გამოიწვია განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ 28 წლამდე ვაც, ანუ ეს აშკარაა, რომ გაუცვლელი ნაბიჯი იყო და ხელისუფლება არ ელოდა ხალხისგან ამნაირ რეაგირებას ამასთან დაკავშირებით, თორე სხვა ფორმით მოხდებოდა, ხო? ანუ ეს ოპოზიციის პროტესტი კი არა, ეს არის ხალხის პროტესტი და ხალხი როდის აფეთქდება, როდის გამოვა ქუჩაში, ან რა მოხდება, ხო, ამ რაღაც წამიერი ჩვენ ასეთი ტიპის საზოგადოება ჩამოვყალიბდით ამ ბოლო პერიოდში, რომ ოპოზიციას მაგალითად ხალხი მიტინგზე უჭირს გამოიყვანოს რა. და თუ დააკვირდით თქვენ აი ასეთი სპონტანური მიტინგები ბათუმში 3 თუ 4 წლის წინ მოხდა, პირველი ის იყო, ანუ მაშინ როდესაც ოპოზიცია პრაქტიკულად ისე თუ ასე რაღაც ძალიან ძლიერ მდგომარეობაში ჩააყანა ხელისუფლებამ, ბათუმში მოხდა ფაქტი, როდესაც ჩვეულებრივი ადამიანი მივიდა წამლის ყიდვა უნდა დააფთიაქთან და იქ მოხდა რაღაც კონფლიქტი, ჩვეულებრივი ისე კონფლიქტი, რომელიც შეიძლება ყოველდღიურია, მოხდა ამ ინფორმაციის გავრცელება, რასაც მოყვა ძალიან მძიმე შედეგი შემდეგ, რასაც მოყვა ხალხის აღშფოთება, გამოვარდნა ქუჩაში და ეს პროტესტი თქვენს გეხსოვებათ, ალბათ მაშინ ძლივს დაწყნარ და ასე მოხდა, რამდენჯერმე მოხდა ასე შემდგომში, იგივე გავრილობის ღამეს რაც მოხდა, ანუ უცებ მოხდა რაღაც ძალიან უნდა გაბრაზდეს საზოგადოება. ანუ უყურეთ როგორი რამეა, ვერ ხელისუფლებამ შეიძლება მოცემულ შემთხვევაში ახდენს იმის პროგნოზირებას, რა ნაბიჯს გადადგამს ოპოზიცია, მაგრამ იგი ფაქტია, რომ აშკარად იგი ვერ პროგნოზირებს საზოგადოების რეაქციას ამ თუ იმ ფაქტთან დაკავშირებით. შესაბამისად, რასიზმს ხელისუფლება და რასიზმს ხალხი მაინც თქვენი მოლოდინები რა არის, როგორ დასრულდება ეს საკითხი და მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ცვლილებები იქნება. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ცვლილებები იქნება და ცვლილებები ჩემი აზრით ჩვენ ამ ცვლილებებისკენ დავიზრებით ძალიან მალე. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი ეს
ცვლილებები ჩვენ, იმიტომ რომ როდესაც ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში შემოვა ეს ნორმები, ჩვენ კიდე გათავისებული არ გვაქვს, იმიტომ რომ მე რომ აი ეს აქტები გადავათვალიერე, ნორმატიული აქტები, რომელსაც ჩვენ ახლა ალბათ სავარაუდოდ პარლამენტი მიიღებს ძალიან ფართო გამოყენების იქ არ ვიცი, ასე თუ გავგრძელდა პერსპექტივაში, შეიძლება პანაშვიდსაც შეეხოს, შეიძლება მე მიცვალებულის პროცესიასაც შეეხოს და რაღაცის შემდეგ რა. ანუ სანამდე შეიძლება მივიდეს ამ აკრძალვების შესახებ ჩვენი ხელისუფლების ფანტაზია, მე არ ვიცი რა, მე ყოველ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, რომ ცვლილებები იქნება ძალიან მალე, იმიტომ რომ ასეთ პირობებში ყოფნა აშკარად ჩანს, რომ ჩვენ საზოგადოებას არ შეუძლია. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო კახა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო კახა ჩავლეშვილი, იურისტი, ადვოკატი.